პრეზიდენტ ჯო ბაიდენის გადაწყვეტილებით მისი სახელმწიფოს შეარაღებული ძალები ავღანეთის ტერიტორიას წელს 11 სექტემბერს დატოვებენ. ამერიკის შეერთებული შტატების შეარაღებული ძალების გარდა ავღანეთის ტერიტორიას დატოვებენ მოკავშირე ძალების არმიებიც, მათ შორის ქართული არმიის კონტინგენტიც, რომელიც ავღანეთის ტერიტორიაზე მიმდინარე სამხედრო ოპერაციაში 2004 წლიდან მონაწილეობს. საერთო ჯამში 107 როტაციის ფარგლებში 20000-ზე მეტმა ქართულმა ჯარისკაცმა მიიღო მონაწილეობა ავღანეთში მიმდინარე სამხედრო ოპერაციაში. 22 მათგანი დაიჭრა, ასობით კი დაიჭრა. სწორედ ავღანეთში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით სასაუბროთ ჩვენ დღეს მოვიწვიეთ საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი თორნიკე შარაშენიძე. მოგესალმებით ბატონო თორნიკე. დაღამშვიდობის ლევან. რა დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვს ავღანეთში მიმდინარე სამხედრო ოპერაციაში ქართული არმიის ნაწილების მონაწილეობას? Ну, ახლა უარყოფით ზეობთ, ახლა მეგონი ყოველას მოგვეხსენება, სამწუხაროდ იყო მსხვერპლი და რა თქმა უნდა, ახლა მას ვერაფერი ვერაფერი ნაზღაურებს ვერასოდეს, რაც შეეხება დადებით, რა თქმა უნდა, ჯარმა მიიღო სერიოზული გამოცდილება, ჯარი მუშაობდა იქ ამერიკელების, ბრიტანელების და სხვების და სხვების მხარდამხარ, მათგანაც ბევრი სწავლა შეიძლება თავისთავად ხადია. სხვა საქმეა, ასე ვთქვათ, საქართველოს რამდენად გამოადგება ეს გამოცდილება, იმიტომ რომ ძირითადად მაინც ეს იყო ეწოდებული counter insurgency რო ეძახიან, ხო? ანუ მეამბოხეების წინააღმდეგ ბრძოლა, პარტიზანების წინააღმდეგ ბრძოლა შეიძლება ესე ითქვას. ეს არ იყო ესე ვთქვათ გაშტილველზე ჩოვლებრივი ბრძოლა, მაგრამ მაინც სერიოზული გამოცდილებაა, თუნდაც იმიტომ რომ ასეთი ჯარების გვერდით მოფრობს არის ამერიკის შეერაღებული ძალები, გერმანიის და ბრიტანეთის და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ თუნდაც ამიტომ აქედან გამომდინარე ბევრი რამის სწავლა შეიძლება. ამერიკის შეერთებული შტატების არმია ავღანეთში 2001 წლიდან იბრძვის, მაგრამ თალიბანი იმდენად ძლიერია, როგორც არასდროს. შეგვიძლია თუ არა ჩვენ ავღანეთი მოვნათლოთ ერთგვარ მინი ვიეტნამად ამერიკის შეერთებული შტატებისათვის? უფრო მინი ვიეტნამად, იმიტომ რომ თუ კი ვიეტნამს შეიძლება რამე შევადაროთ, უფრო ალბათ ერაყი, იმიტომ რომ ერაყის გამო ამერიკამ გადაიხადა დიდი პოლიტიკური ფასი. ახლა ავღანეთში ამერიკის შეჭრა არ იყო, მოდი ესე ვთქვათ, არალეგიტიმური ალბათ, იმიტომ რომ ამერიკას განხორციელდა არანახული თავდასხმათ, ერთ-ერთი სექტემბერს გულისხმობ, მე ამერიკას უნდა ეპასუხო ამაზე, უპასუხა, ოღონდ ამერიკა მე დარჩა ავღანეთში, რომ იქ დაემყარებინა წესრიგი, მაგრამ ნუ ახლა ავღანეთში წესრიგის დამყარება ესე მარტივი არის, ამერიკელებამდე ჯერ ინგლისელები გაერკვნენ ამაში, მერე რუსები გაერკვნენ, მოიხსენებათ და ჩემი აზრით ამერიკა უდესღაც იქიდან უნდა გამოვიდეს და რაც მალე უკეთესი, იმიტომ რომ აზრი არა აქ რეალურად ალბათ, ბევრს არაფერს არ მოიტანს. თუ იქი გაჩნდება რამე ისეთი სერიოზული ტერორისტული ბაზა, როგორც იყო თავის დროზე, რომელიც გამოიწვია მე 11 სექტემბერი, საიდანაც მაგ თქვა თემსოპლიოში მოქმედებდა ეს ტერორისტული ქსელი, იმის განადგურება შეიძლება ელემენტარულად ჰაერიდან, ზღვიდანაც, ხო? ეხლა ამერიკას ამის საშუალება გააჩნია. არ არის აუცილებელი ჯარების ყოფნა, ეს არის ძალიან ძვირი სიამოვნება, ამას ხერხი ახლავს თან თავისთავად ხადია. დოდესღაც ეს უნდა მორჩეს. და რაც მალე უკეთესია და თუ ბაიდენი გაბედავს ახლა რომ მართლაც გამოიყვანოს ჯარი, იმიტომ რომ ეს პირველი შემთხვევა არა, როცა ამერიკის ადმინისტრაცია ცხადებს რომ ავღანეთიდან ჯარი გამოყავს. თუ ბაიდენი ამას ახლა გააკეთებს, ძალიან კარგია ჩემი აზრით. არ უნდა გაიწელოს ამერიკას ამას, ამერიკას მეგონი ბევრს არაფერს არ შემატებს. სამაგიეროდ აქ ერთი რაღაცაა. ახლა ამერიკა ავღანეთში თავისი ყოფნით ასრულებს იმ შავ სამუშაოს, რომელიც ესთვის უნდა გადაინაწილონ ჩინელებმაც და რუსებმაც, იმიტომ რომ ავღანეთი მათთან არის უფრო ახლოს, ვიდრე ამერიკასთან. შესაბამისად, მათი პრობლემა უნდა იყოს. ამერიკა არ უნდა ზიდოს ყველა სტვირთი. მით უმეტეს იმათი სტვირთი, ვინც მისი მეტოქეები არიან, ჩინეთი და რუსეთი, ხო? აქედან გამომდინარე, მე მგონი ჯობია სწრაფად გამოვიდეს და მოდი ესე თქვა, პოლიტიკურ პრანჭვას, ბევრი აზრი არა, პოლიტიკურ პრანჭვაში გასაგები რას გულისხმობ, ეხლა რო გამოვიდეთ, რას იფიქრებენ და ამის გამო ჩარჩენ სხვა შორის ისინი ძალიან დიდხანს ვიეტნამში, სწორედ ნიქსონის ადმინისტრაციის დროს გაიწელა ძალიან გამოსვლა, იმიტომ რომ ნიქსონი სწორედ ამას დარდობდა კისინჯერიც, რომ აი გამოსვლა არ იყოს ახქმული სისუსტის ნიშნად. ბოლოს და ბოლოს მაინც გავიდა ამერიკა და მაინც ყველაფერი საკითხო სისუსტის ნიშნად. ამიტომ ჯობია მალე გახვიდე. ანუ ოპერაციას რო აკეთებ, ჯობია სწრაფად მორჩე, ვიდრე გაწელო, ხო, ტკივილი უფრო გაგრძელდება. აი ეს არის. შესაბამისად, ის უნდა დასრულდეს ოდესღაც ეს кошმარი ავღანეთის. მართალია ეს кошმარი ალბათ ნაკლებია, ვიდრე ისე და ისე ერაყი, რომელიც გასაგებია ძვირი დაუჭდა ამერიკას, როგორც ფინანსურად, ასევე პოლიტიკურად და უფრო მეტი ადამიანის დაიღუპა. მაგრამ ნუ ესეც რომ დასრულდეს, ოდესღაც იმდო რამდენი ხანი გავიდა? 20 წელი გავიდა, ხო, გერაცი გომობს ამერიკა.
ასეთი გრძელი ომი ამერიკას თავის ისტორიაში არ ქონია და ახლა დასრულდეს თავის სადაც ხარდი. დიდი მადლობა ბატონო თორნიკე. ეს გახდა საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი თორნიკე შარაშანიძე. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ მიღებული გადაწყვეტილება ავღანეთიდან გასვლის თაობაზე ერთის მხრივ საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე აყენებს ავღანელ ერს. მეორე მხრივ კი ეს აჩენს შესაძლებლობას, რომ 21 წლის მანძილზე პირველად ავღანელმა ერმა თავად მიიღოს გადაწყვეტილება საკუთარი სახელმწიფოს მომავალთან დაკავშირებით.